მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ჩვენ ვართ სტუდიაში გზა გასაყართან. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ბიბლიური გზაჯვარედინები, სადაც ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, ყველაზე მნიშვნელოვან კულმინაციურ მომენტებს განვიხილავთ იმისათვის, რომ გამოვაჩინოთ, როგორი არის ხედვა ბიბლიისა, რა არის მნიშვნელოვანი ადამიანისთვის სულიერ ცხოვრებაში. ეს არის ადგილები, სადაც ერთის მხრივ არის პრაგმატული გადაწყვეტილების აშკარა მიღების რაღაცა მინიშნება და მეორეს მხრივ ხდება სულიერი გადაწყვეტილების მიღება, სადაც ღმერთთან ერთად მოქმედებს ადამიანი. და რა არის ეს, რა ფენომენია, როგორ უნდა აკეთოს ადამიანმა მსგავსი რამ? სტუდიაში ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ ვიწვევთ ტრადიციულად თეოლოგ გიორგი გვასალიას. მოგესალმებით ბატონ გიორგი, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ აჯანყებაზე, რომელიც მოსეს წინააღმდეგ უკვე არა იმის გამო არის, რომ საჭმელი და მონობა ენატრება ისრაელს, არამედ უკვე ხელისუფლების ცილობა არის. მათ წაუყენეს გარკვეული ბრალი, რომ გაუხდა ბატონად თითქოს ისრაელს აარონი და მოსე. და ამ ფონზე განვიხილეთ სწორედ ეს გზაჯვარედინი მოსეს. თქვით, რომ ეყრდნობოდნენ, კარგად დამუშავებული აჯანყება იყო, კარგად გათვლილი იყო ყველა ნაბიჯი იმისათვის, რომ არა კანონიერი და პროტესტით სავსე სულით არეულობა შეეტანათ მთელ ისრაელში. ჰქონდათ აქცენტი გაკეთებული იმავე სიტყვებზე, რა სიტყვებზე? ჩეშმარიტებას. დღეს რაზე ვისაუბროთ? ჩვენ ზოგადად ყვებით იმ ეტაპზე ვართ ქრონოლოგიურად, როდესაც ახმული მიწა დარჩა მიღმა და ისრაელი 40 წელი ხეტიალობს უდაბნოში. ძალიან სიმპტომატურია, თქვენ რო ახსენეთ, მამა ანდრია, ქრონოლოგია ვინაიდან. ჩვენ წმინდა წერილში აი ასე ფიქსირებულად, მითითებულად, ხაზგასმულად, გამოკვეთილად ვერ ვხედავთ, სად რჩება ის დრო, როდესაც წინათაობა უკვე უდაბნოშია, ასე ვთქვათ, დამარხული, დასრულდა წინათაობა და დაიწყო ახალი თაობა. ასე გამოკვეთილად ეს არ ჩანს. მაგრამ არის მთელი რიგი მოსაზრებები გამოთქმული ამასთან დაკავშირებით და ფიქრობენ, რომ ის აჯანყება, რომლის შესახებაც ჩვენ წინა გადაცემაში წარმოვადგენთ და ვისაუბრეთ, ეხებოდა სწორედ წინათაობას. აი ამის შემდგომ თხრობა უკვე არის ახალი თაობის. ეს არის ახალი თაობა, სხვა თაობა, რომელსაც უწევს უდაბნოს გზის გაგრძელება. მამების მიერ დაწყებული ამ გზის გაგრძელება. მამებმა ეს გზა ვერ დაასრულეს. მარიამის გარდაცვალებაზე საუბრობს წმინდა წერილი სინის უდაბნოში. უდიდესი ადამიანი, უდიდესი პიროვნება გარდაიცვლება, თითქოს და ესეც რაღაცა სიმბოლოა მისი გარდაცვალების ხსენება, რომ ის თაობა წავიდა. ახალი თაობა ამას. აი ახალი თაობა, თუ ჩავეჭიდებით და მე სწორედ ეს მიმაჩნია, რომ ეს სწორედ ასია, ახალი თაობის შესახებ თხრობას იწყებს თუ არა წმინდა წერილი, იწყებს ისევ და ისევ პრობლემებზე საუბარს. პრობლემა, რომელიც ამ ხალხს გაუჩნდა, ჩვენ ძმებთან და ერთად დავხოცილიყავით უდაბნოში, თუ კი ასე უწყლო ადგილებში უნდა გვეხეტიალა და თუ კი ასეთი უსაშველო მდგომარეობა უნდა გქონოდა. ისევ აი ეს პრობლემა, ისევ და ისევ ეს პრეტენზია. მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. ძალიან საინტერესო რამე, ჩვენ შეგნებულად ვახსენეთ, რომ ეს ახალი თაობაა. და მოდი ყურადღება მივაქციოთ, რას ნიშნავს რომ ეს ახალი თაობა. ანუ ნაწილი ჯერ კიდევ ყმები იყვნენ და შეიძლება მახსოვრება არც ჰქონდათ, რომ უთაფრთა, რომ
ეგვიპტეში გაიქცა. ამ თაობამ იცის რომ ღმერთმა ეგვიპტეში მოახდინა 10 სასწაული, 10 სასჯელი. იცის, მაგრამ არ უნახავს. თაობამ იცის რომ ღმერთმა გააპო მეწამული ზღვა. იცის, მაგრამ არ უნახავს. ახალმა თაობამ იცის რომ ყოველ დღე დგომარი მანანა უნდა აკრიფოს პარასკევს ორმაგი შაბათის გამო და არ უკვირს მაგრამ მათი მამების თაობას უკვირდათ მანა თქოს რა არის ეს ეს თაობა რომელიც არ ამბობს რა არის ეს ამათვის სასწაული მანანას მოსვლაგია მანანა რო არ მოვიდეს ის არის ესენი გაიზარდნენ ამ დგომარეობაში გაიზარდნენ ამ სკულებაში გაიზარდა. ერთია რომ ნახე და ვიცი, მეორეა რომ მითხრეს და ვიცი. ეს მეორე უფრო წმენას უკავშირდება. თუ ახლა კიდე ერთი რამე გავახსენოთ. ის ეგვიპტეში 10 სასჯელი. ღრუბლის სვეტი. მეწამული ზღვის გაპობა. გავაგრძელოთ. კლდიდან წყლის ამოჩქეფება, მარას წყლის დამტკნარება, ზეცური მანანას მოვლინება, გურგვინული და ჭექაქუხილით მოცემა რჯული. აი, ამ ეპიზოდს თუ გავიხსენებთ, ჩვენ ვერსად ვერ ვხედავთ ამ ანდრია. რჯულის მოცემამდე ვერსად ვერ ვხედავთ, რომ ღმერთი ურისხდებოდეს ისრაელს მათი ურწმუნოებისათვის. სულწყალობა. სულ მოსმენა იმ უზღუნისა, იმ დრტვინვისა, იმ გაუსაძლეს იმ მდგომარეობისა, რასაც ისრაელი წარმოადგენს. აი რჯულის მიღების მერე სხვა მდგომარეობა, რჯულის მიღებამდე ჩვენ ვერ ვხედავთ სასჯელს უწმუნოების გამო. სულწყალობა მოდის. აი ეს არის ახალი თაობა. რომელმაც პირველად, ასე ვთქვათ, დაიჩივლა უწყლობის გამო. ამათ მაიცია, რომ მოსემ თავის ძოზე კლდიდან წყალი აღმოუჩქეფა ისრაელს, მაგრამ ნანახი არ აქვთ. იცია. ღმერთი ეცხადება მოსეს და ეუბნება შენ და აარონმა შეკრიბეთ უხუცესები, ჩაიარეთ მათ თვალწინ. და კლდეს დაარტყით კვერთხი და კლდე აღმოგიცენებთ წყალს. გაგახსენებთ ზუსტად ეს სცენა იმ წინა თაობაში, როდესაც ისინი უწყლობის გამო თრტვინავენ. ზუსტად ეს სცენა. ვუტრიალდება მოსე, საზოგადოებას ამ ხალხს და ეტყვის აგინდათ ურჩებო, ამ კლდიდან ხوار აღმოგიჩქეფო წყალი და ორჯერ დაკრავს კვერთხს. კლდეს და კლდე უხვად აღმოუცენებს წყალს და ისრაელი დალევს წყალს. აი ამის მერე ღმერთი ეუბნება მოსეს იმის გამო რომ შენ და აარონმა წმინდა და არ გამომაჩინეთ ისრაელის წინაშე. ვერ შეიყვანთ ამ ხალხს აღთქმიწაზე, ვერ შეხვალთ აღთქმიწაზე. ეს სულ საჭიროებს განმარტებას. ხო, ეს არის ის ეპიზოდი მოსეს ცხოვრებაში, რომელსაც განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს ბასილი დიდი. ყველა მამა თითქმის ცდილობს აი შორი ახლოს მოუაროს, ან რაღაცას ამბობენ, ბოლომდე არ ამბობენ, მაინც ამბობენ, იმიტომ რომ იმდენად მნიშვნელოვანი ეპიზოდია მოსე წინასწარმეტყველის ცხოვრებაში, რომ ძალიან ისეთი დაკვირვებით არის სალაპარაკო მასზე. ბასილი დიდი ბრძანებს, რომ კითხულობ და რომ ხედავ ამ ერთი სიტყვის გამო ასეთი დიდი ადამიანი, როგორ დასაჯა ღმერთმა, როგორ და რა იყო მოსეს დანაშაული? აი, მან თუ და მივიდეთ, მამ ანდრია, მესმის მოციქულის სწავლება, რომ მართალით ნელა ცხონდება ხოლო რა ჩვენ ცოდვილებს, ანუ
ბასილი დიდრაზე აკეთებს აქცენტს. აი თუ დავაკურდებით ამას. ვინ არის მართალი? ვინ არის უცოდველი? ვინ არის უდანაშაულო? როდესაც ვიღაცა სამართლის ნორმებით ელაპარაკება. თვითონ აქვს მას გააზრება სამართლიანობისა. მას აქვს გააზრება ადამიანური სამართლიანობისა. არამს და არამც არ აქვს გააზრება საღვთო სამართლიანობისა. თუმცა ააპელირებს ამაზე. ამ დროს ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ ეს სამართალი იზომება სიყვარულით. და სწორედ ამ სიყვარულზე ვართ დაიმედებულები, ამ სიყვარულზე ვართ მინდობილები. ამ სიყვარულის იმედი გვაქვს სწორედ და არა რაღაცა ისეთი რამის, რომ რაღაცა ისე კარგად მოვიქცევი და ისე ვიცხოვრებ, რომ ღირსი გავხდები სასოფლოსეული ნეტარების. მოსემაც ვერ შეძლო ეს. მოსე, რომელიც ხმას პირისპირ ელაპარაკებ. ამას მიუთითებს ბასილი დიდი. რა მოუვიდა მოსეს? რა ხდება მოსესთან დაკავშირებით? ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რა განაჩენი გამოიტანა ღმერთმა. ამას უნდა დავეხმოთ. უფალი ეუბნება, წმინდად რომ არ გამომაჩინეთ. რა გააკეთა მოსემ ასეთი, რომ ღმერთი წმინდად არ გამოჩნდა? კერპი მას არ დაუდგავს, რჯული მას არ დაურღვევია, არაფერი ღვთისწინააღმდეგო მას არ უთქვამს. მაგრამ აი აქ ღმერთი წმინდად ვერ გამოაჩინა. განა მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში მოსე ამას არ აკეთებს. განა მოსეს ბაგეთთაგან არ უთხრა, ღმერთმა ისრაელს იყავი წმინდა, როგორი წმინდაც ვარ მე. ახლა რა მოხდა? ამ ქმედებაში რატომ არ არის ღმერთი წმინდად გამოჩინებული? მე შეგნებულად დავიწყე საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ახალი თაობა. შეკრებულად გავიხსენე წინა თაობა, რომელიც ყოველ ფეხის ნაბიჯზე ხედავს წყალობას. თვითონ ხედავს. წყალობას, წყალობას, წყალობას. მოდი კიდე ერთი რამე გავიხსენოთ. რამდენჯერ უთხრა ღმერთმა მოსეს გადექი განზე? მოუსპობ ამ ხალხსა, შენგან ორჯერ დიდს წარმოქმნიო. ღმერთმა მოსე რას პასუხობს? ჯერ ამბობს, რომ მაშინ მე ჩამომშალე სიცოცხლის ციკლიდან. რა კიდე მერე ლოცულობს და ეუბნება, რა ზიტყვის ეგვიპტე ამას, რომ თავს დებს ერის ცხოვრს. ღმერთი ეუბნება მოსეს, რომ ჩემი მრისხანები, ჩემი სასჯელის დროა. და მოსე ეუბნება, არა წყალობის დროა. და ეხლა ღმერთი მოსეს ეუბნება, წყალობის დროა. მოსე განრისხებული მიუტრიალდება ამ ახალ თაობას და ეტყვის, რა გინდათ ურჩებო? ამ კლდიდან ხო არ აღმოგიცენო წყალიო? მრისხანებს იმ დროს, როდესაც ღმერთი არ მრისხანებს. დაიღალა მას ამ ხალხის შემხედვარი, ძალიან დაიღალა მას. კირილე ალექსანდრიელი პირდაპირ მიუცდებს სულის სისუსტე გამოავლინაო, წარმოგიდგენიათ მოსესე რომ ამას იტყვი. ეფრემასური დაახლოებით. აი ეს ყვედრება არის რაზეც? წმინდად არ გამომაჩინა, რომ ყვედრება ხალხისაც. ისრაელმა უნდა იცოდეს, რომ ღმერთი მამა მისი მოწყალია, უყვარს და ისრაელი ძია მისთვის. ისრაელი ღმერთს არ უნდა უყურებდეს, როგორც წარმართები უყურებენ თავიანთ ღმერთს. სასჯელების მთელი კასკადი, რომელსაც მოიწევს ისრაელი, ეს არის არა მრისხანე ღმერთის, არამედ მზრუნველი მამის დამოკიდებულება თავისი შვილისადმი, თავისი ისრაელისადმი. წმინდად არ გამომაჩინე ამას ნიშნავს. ჩემი შიში კი არა, სასჯელის შიში შეიძლება ქონდეს, ჩემი შიში ისრაელს არ უნდა ქონდეს. ჩემი იმედი უნდა ქონდეს ისრაელს. ჩემი უნდა იმედებოდეს ისრაელს. ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რა შეიძლება იყოს სიწმინდე. და წმინდა ვამბობთ, რომ არ არის ერთი წმინდა, არის მხოლოდ ღმერთი. თავისთავად ცხადია, არ მოგყვარ მხედრობაში აღებულოთ ყველა წმინდა ღვთისმშობელს, ოდესაც ჩვენ რიგით ქნილებებზე გვაქვს საუბარი, მის საოცარ მაგალითს და საოცარ დიდებულებას არ ვიღებთ მხედრობაში. დანარჩენს თუ გადავხედავთ ხელოსამყაროში, ვინ შეიძლება იყოს წმინდა?
არა. არსებობს ასეთი რამ. ყველა ცოდვილია. ყველა რაღაცა დანაშაული აქვს, ყველა რაღაცა ცოდო აქვს შადენილი, ყველა რაღაცა არამართებული ნაბიჯი აქვს გადადგმული. წმინდა უდანაშაულოს და უბრალოს, უცოდოს კი ანიშნავს. რაღაც ამსახურებისათვის გადადებულს ამ უწმინდორობიდან გამოყოფის სურვილს, გამიჯნას ამ უწმინდორობისაგან გამიჯნას, სხვა რამისათვის თავის გადადებას გულისხმობს. სიწმინდე ღმერთის არის უშუალოდ. რა სიწმინდეა სიწმინდე? რა სიწმინდეა ეს სიწმინდე, რომელზეც მაცხოვარი მიუთითებს თავის ჩვენელას იყავით თქვენ სრულ, ვითარცა მამაით თქვენისეცა თაისრულას, დასისრულებია საუბარი. როგორც შეიძლება, როგორც შეიძლება იყოს ქმნილებამ მამაზე ცერებით სრული. რა უნდა დაინახონ მამაში? მამაში უნდა დაინახონ ძე, რომელიც მოავლინა იმისათვის, რომ მოკვდეს ადამიანისათვის და გააცოცხლოს ადამიანი. სიყვარული უნდა დაინახოს ღმერთში და ამით დაინახავს იმ დიდებულებას, რა დიდებულებასაც ადამიანი ამ სიყვარულით მიეახლება მხოლოდ. სიწმინდესთან წინაყარი სიყვარულით ხდება მხოლოდ. არა სამართლიანობის მოთხოვნით. მე არ ვამბობ, სამართლობა უნდა იყოს აბსოლუტურად გამორიცხული, არ ეთვისება ხოლმე სამართლობა. მაგრამ სიწმინდესთან ზიარება ხდება სიყვარულით. ჩვენ ვერ გავიხსენებთ ვერცერ წმინდანს, წმინდანს იქნება ეს წმინდა დედა, წმინდა მამა, რომელიც უსიყვარულობაზე დგას და რაღაც სამართლიანობის მოთხოვნაზე რაღაცა ვითომ და რაღაცა კეთილი საქმეების აფიშირებაზე დგას, ესეთი რამე არ არსებობს. ძალიან მნიშვნელოვან რამეს შევეხეთ ახლა. სულ ეს არის თავარი მიმზიდველი, რაც უნდა იყოს, არის სიყვარული. ამას ეძებს ადამიანი. ამას თუ ვერ იპოვის ეკლესიის სიახში, ამას თუ ვერ იპოვის ოჯახში, ამას თუ ვერ იპოვის ვერსად, ადამიანი არის მარტო მყოფი აი ამ უშველებელი წინააღმდეგობების წინაშე, რომელიც მის ცხოვრებაში შეიძლება შეიქმნას. ჩვენ როდესაც საკვირაო სკოლებს ვაფუძნებთ, ჩვენ როდესაც საჯარო სკოლებში რაღაც ღონისძიებას მართავთ, მთავარი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ ვაჩვენოთ, რომ ეკლესიას უყვარს ეს ხალხი. ეკლესიას შეუძლია შეუქმნას ოჯახური გარემო, სიყვარულით სავსე გარემო და მოუწყოს დღესასწაული. პირველი ხაზი, რაც უნდა გვაკავშირებდეს ახალგაზრდებთან თუ ზოგადად მრევლთან, არის კერის შექმნა, რომლის ირგვლივაც სიყვარულით არის ხალხი შეკრებილი. და ამის მერე უკვე იოლი არის საუბარი უფრო ღრმა ქრისტიანულ და ღრმა თეოლოგიურ საკითხებს. თავისთავად ხედი, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ, არსებობს აი ნებისმიერ თემა, შეგვიძლია შევეხოთ, თუ ის იმ სიყვარულით არ იქნა გაზომილი, მოწყალება თუ სიყვარულით არ იქნა გაზომილი, სამართლიანობა თუ სიყვარულით არ იქნა გაზომილი, მისიონერობა თუ სიყვარულით არ იქნა წარმოებული, უშედეგოა, უნაყოფოა, საღვთო არ არის. ძალიან წააგავს იმ აჯანყებას, რომელიც ადამიანის სულში ეწყობა, აპერირებული რაღაცა ისევ და ისევ წმინდა წერილებზე, სიტყვებზე, აპერირებული ისევ და ისევ თქვათ საეკლესიო სამართალზე და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. მთავარია ამ სიწმინდეს და ზიარების ეს გზა იცოდე რა არის, ეს არის სიყვარული, უნდა გიყვარდეს. მოსია ძალიან საინტერესო. მოსე, რომელიც განურისხდა. მოსე, რომელმაც თავი გადადო, სული დადო, მთლიანად მიუძღვნა თავი იმ ღვთისმსახურებას, რომელიც ამ ხალხის სიყვარულშია გამოჩენილი. აი ახლა აქ მოსე მათურის ხდება. და როგორ საოცრად ჩანს ეს კაცი, როდესაც თავის სიტყვაში ამბობს: თქვენს გამო მე ვერ შევედივარ ღვთისმსახურებაზე. დავით წინასწარმეტყველი თავის სალმუნებაში ბრძანებს: განარისხეს იგი წყალთამაძე და ცილობისათა და განბოროტნა მოსე მათთვის, რამე თუ მათ განამწარეს სული მისი და განუჩინა მათ ბაგითა თვისითა. სული გაუმწარეს ამ კაცს.
სასული გაუმწარეს ამ კაცს. მეორე მხრივ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც სამხელა დიდ მამამთავარზე ვსაუბრობთ, დავინახოთ მისი ადამიანური თავისთავადცხადია. სისუსტეც, ანუ ეს არ არის ზე ადამიანი, რომელსაც არ ეხება ტკივილი, არ ეხება ტკივილის სოციო მთელი მისი ცხოვრება. და აი აქ გამოვლინება ამისი, ანუ ეს გვახლოვებს მასთან იმ აზრით, რომ ამ ხელა ტვირთი ზიდა შენნაირმა ადამიანმა და ეს მოგვიწოდებს იქითკენ, რომ ტვირთის ზიდვა ჩვენს ბუნებას შეუძლია, შეგვიძლია ვითვირთოთ მოსეს დონის თუ არა. ცოტა მაინც. ჩვენი ტვირთი გვაქვს, რომელსაც ჩვენი ძალისებრი გვაკისრებს ღმერთი. აქ საინტერესო ის გახლავს მამა ანდრია, რომ ეს განრისხებული მოსე, აი ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, წმინდა წერილის პირველი განმარტება ისევ წმინდა წერილშია. წმინდა მამთელი ტატულება ეპოდის. წმინდა წერილს ისევ წმინდა წერილი განმარტავს. პირველი განმარტება ის არის ყველაზე ავთენტური, ყველაზე ასე ვთქვათ მართებული. იქ შეიძლება მამთა რაღაცა იყოფოდეს, ზოგი ასაფე, მაგრამ აი წმინდა წერილის, როდესაც განმარტავ წმინდა წერილითვე, იქ ასეს გაყოფა წარმოუდგენელი. იქ ერთი აბსოლუტურად რატო ამბობ ამას? აი დავით ფარსალოვნის სამსიტყვეში ძალიან კარგად ჩანს. თავისი ბაგით გამოჩინა სამართალი, ეს ღვთის სამართალი არ არის, ეს მოსეს სამართალი. აი თავისი ბაგით წარმოდგენილის განჩინება არის ის, რამაც ღმერთი წმინდად არ გამოაჩინა. ძალიან საინტერესოა, რომ როდესაც მოსე ამ ხალხს ეუბნება, რომ თქვენი გულისთვის რა შევედიო, მე წერს ამას მოსე. კიდეც საოცარ სიტყვას ამბობს, რომელიც არ ჩანს წმინდა წერილში, მაგრამ იმ სიტყვას თუ წავიკითხავთ, კიდევ ერთ დეტალს აღმოვაჩენთ მოსეს ცხოვრებაში. თურმე მოსე ამის მერე დიდხანს ევედრებოდა ღმერთს, შემეშვია თქმულსაც. და ღმერთს უპასუხია თვითონ მოსე წერს. კმარაო ამის შესახებ, თავი უღარ მომართ. ფიცით ამაკ დაფიცებული და არ შეხვალ. დიდხანს ეხოწებოდა, მოსე ქონდა იმედი, რომ ღმერთი, აი ფასილიტი ამაზე უბრალოდ ამას წარმოვიდგენო. ამას წარმოვიდგენო. რისღა იმედი უნდა ქონდეს, თუ არა ისევ და ისევ იმ სიყვარულისა, რომელიც სიყვარულითაც ღმერთი მოვიდა და ჩემთვის მოკვდა. მოსეს რომ შევხედავთ ამ დროს, რომ მაინც ევედრებოდა, ხალხისათვის ვედრებაში ესვინა ღმერთმა. მაგრამ მოსეს თავისთავის ვედრება, ეს ვედრება არ შეესვენა. გაკმარო, გეყოფაო, ასე იმში ხედა მხურვალებს, გეყოფაო ღმერთი უბნებ. ხშირად ამბობენ ხოლმე ანდრია, რომ ღმერთმა დასაჯა მოსე და აქ მიწაზე არ შეიყვანა. მე ვერ დავითანხმები ამ მოსაზრებას. მე დაჟილ მოსეს ვერსად ვერ ხედავ. მოსე რომ დიდებულებაშია და მოსე რომ სიხარულშია, იმ სიხარულს უსურვებ სულ ყველას აბსოლუტურად. განურჩევლად, იმისა ვიცნობა, არ ვიცნობ რა დამოკიდებულება მაქვს მე მას ან მას ჩემთან, ყველას უსურვებ. ხომ არა, ნუ რჩება სიხარულში ყოფნას. რჩება მაინც განწყობა, რომ მოსე ღირსი იყო, გასაგებია თაბორის მთაზე ელიასთან ერთად წამდგარი მოსე ჩვენი მას. აქ თაბორის მთაზე დაჟილ მოსეს მე ვერსად ვერ ხედავ. გასაგებია ის აქცენტი, მაინც თვალს გავაყოლებთ ხოლმე მოსეს და მით უმეტეს აი როდესაც დავინახავთ თურმე როგორ რამდენს ლოცულობდა მოსე შემდგომ, რომ ჩასულიყო აქ თურმე მიწაზე და ღმერთს უთქვია, რომ არ შეიყვანა. ხო და მაინც ხედავთ ამ იმას, რაღაცა გულდაწყვეტასავით მოვდის მართლა, გასაგებია მით უმეტეს, როდესაც მისი ცხოვრების ბოლოს შენ ამას ვიტყვით თავის დროზე, მოსე გადახედავს საქთულმიწას, დაინახავს საქთულმიწას, გახედავს ამ სივრცეს, მაგრამ ვერ შევა. თავისთავადცხადია სახეობრივიც არის. საქთულმიწაზე, სულიერ საქთულმიწაზე რჯულს, კანონ სამართალს ვერ შეყავს ადამიანი. ეს იმ სიყვარულს, იმ სხვებს შეყავს, რომელიც მეორე მოსეს სახით ტერმინი არის ჩვენი მესიისა, ეს მეორე მოსე მოვა. ადამიანს გამოიყვანს სულიერ ეგვიპტიდან და შეიყვანს სულიერ აღთქმულმიწაზე იმ სივრცეში, სადაც დაუსრულებელი სიხარულია, სიხარული, რომელსაც
განისტის მოსესთან ერთად ყველა წმინდანი, რომელიც შემოკრებილია მაცხოვრის სადღესასკარში. დიდი მადლობა გიორგიამ საუბრისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია მოსეს ეტაპი ძველახთმაში, მოსეს ცხოვრება სავსე არის წინასახეებით და ძალიან ბევრი პარალელის გავლება შეიძლება როგორც ახალ აღთქმასთან, ისე ჩვენს ყოფიერებასთან. ამიტომ ეს მოსეზე გავჩერდით საკმაოდ დიდხანს, რამდენიმე გადაცემას, სწორედ მოსეს ცხოვრებას. დავჩაჩვენეთ კიდევ ერთი, ორი, სამი დეტალი. ჯერ კიდევ წარმოსადგენი. ჯერ კიდევ, ხო, ჯერ კიდევ გვაქვს ამაზე სასაუბრო. დიდი მადლობა აბძანებისთვის და ამ ბიბლიური საჯვარედინების ამ ციკლის წაწყოლისთვის და მაყურებლისგან გვაქვს ძალიან ბევრი პოზიტიური გამოხმაურება. მაყურებელს დავემშვიდობები. მომავალ შეხვედრამდე კარგად ზანდებოდეთ, უყურეთ გადაცემათა ციკლს ბიბლიური საჯვარედინები სტუდიაში საგასაყართან.